გამარჯობა! ეს ისტორია საინტერესო ფაქტებია და დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით 10 ყველაზე საშინელ იარაღზე მსოფლიოში, რომლის გამოყენებაც აკრძალულია. რამდენიმე სიტყვით შესავალი რომ გავაკეთო. არსებობს რაღაცეები, რითიც ადამიანებმა შეიძლება ვიბრძოლოთ, მაგრამ არსებობს კიდევ რაღაცეები, რითიც არც ერთ მხარეს არ აწყობს ბრძოლა, რადგან შედეგი ძალიან ცუდია ხოლმე ორივე მხარისთვის და უკონტროლო. ამიტომ თანხმდებიან ხოლმე. მოდი ამით ვიბრძოლოთ. ამით კი არ გვინდა. არა, ბრძოლა და ომი კი არ მოგწონს ზოგადად, მაგრამ თუ მაინც დაგჭირდა, მოდი ამით ვიბრძოლოთ. ეს კი ნამეტანია. და დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ 10 იარაღს, რომელიც ნამეტანია. ხო, ამ არხზე ბევრი ვიდეო მიდევს, მაგრამ ამ სახით პირველია, სადაც მე თვითონ უშუალოდ ვჩანვარ. სატესტოა. თუ მოგწონთ, დატოვეთ კომენტარი, თქვენი შეფასება და დალაიქეთ ვიდეო. თუ არ მოგწონთ, ეგეც დამიწერეთ კომენტარებში და ძველი ფორმატით გავაგრძელებ. ნახლა კი დავიწყოთ. მომწამვლელი გაზი. მსოფლიოში აკრძალული საბრძოლო საშუალებების მე-10 ადგილზე გავიდა მომწამვლელი გაზი. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, მრავალი სახის მომწამვლელი გაზი იქნა გამოყენებული, მაგალითად პირველ მსოფლიო ომში. ქლორინი, ფოსგენი, მასტარდ, ანუ მდოგვის გაზი. ეს იყო თავდაპირველად, შემდეგ კიდევ გამოიგონეს მრავალი სახის მომწამვლელი გაზის ნაირსახეობა. მაგალითად GA, GB, GD, სარინი. მომწამვლელ გაზთა უმეტესობა დროთა განმავლობაში იფანტება, თუმცა მდოგვის გაზი რჩება დიდი ხნის განმავლობაში. და მისი შედეგი ძალიან საშინელია. და რადგან დიდი ხნის განმავლობაში რჩება, ესე იგი ნამეტანია და არ გვაწყობს. რადგან გაზებზე ვსაუბრობთ, შორეულ წარსულს რომ გადავხედოთ. მომწამვლელი გაზის გამოყენება დაიწყეს ჯერ კიდევ ქრისტესშობამდე დაახლოებით 1000 წელს. მაშინ მომწამვლელ ნივთიერებებს მცენარეებს წვავდნენ, რათა გამოეწვიათ შხამიანი ღრუბლის მსგავსი რამ, რასაც დიდი ზიანის მიყენება შეეძლო. ამ ნივთიერებებიდან ერთ-ერთი იყო მაგალითად დარიშხანი. 1899-დან 1907 წლამდე ბევრი დისკუსიის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ აიკრძალათ მომწამვლელი ნივთიერებების გამოყენება. თუმცა მალევე პირველ მსოფლიო ომში ის ძალიან ფართოდ გამოიყენეს. შედეგი კი ძალიან ნამეტანი იყო. პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ 1925 წელს ჟენევაში სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც არასდროს გამოიყენებდნენ მომწამვლელ გაზს. აღსანიშნავია ისიც, რომ მეორე მსოფლიო ომში იაპონელებმა გამოიყენეს მომწამვლელი აირი ჩინელების წინააღმდეგ. იაპონელების მიერ გამოყენებული მომწამვლელი გაზი, ბიოლოგიური იარაღი და ადამიანებზე ექსპერიმენტები ზედმეტად არაადამიანური იყო. თავად მეორე მსოფლიო ომისთვისაც კი საკონცენტრაციო ბანაკებში გაზის გამოყენებაზე აღარაფერს ვამბობ. ჩვენ დროშიც არის შემთხვევები, როდესაც ტერორისტებმა გამოიყენეს მომწამვლელი გაზი ტერორისტული აქტის ჩასატარებლად, რაც ძალიან სამწუხაროა. თუმცა როცა გაზზე ვსაუბრობ, ალბათ ისიც უნდა ვახსენო, რომ არასასიკვდილო მომწამვლელი აირები, როგორიცაა ცრემლსადენი გაზი, მისი გამოყენება ლეგალურია, რადგან ითვლება, რომ ის არ იწვევს მუდმივ და გამოუსწორებელ დაზიანებებს. მეცხრე ადგილი ბიოლოგიური ტოქსინები. ეს არის ნატურალურად წარმოებული შხამები, რომლებიც ძალიან საშიშია და მომაკვდინებელი. იმდენად ყურადსაღებია ეს ყველაფერი, რომ ამ ვიდეოს მეცხრე ადგილზე მოხვდა. ბიოლოგიურ შხამად ითვლება მაგალითად რიცინი, საქსიტოქსინი და ბოტულინუმ ტოქსინი. მაგალითად რიცინი ძალიან ძლიერი ბიოტოქსინია. შედის სამოთხის აბუსალათინის, რიცინუს კომუნის წესლების შემადგენლობაში. თრგუნავს ცილების სინთეზს. შეუძლია გამოიწვიოს გასტროენტერიტის განვითარება, სისხლის შეკავება ღვიძლში, სიყვითლე, აგრეთვე მწვავე გულ-სისხლძარღვოვანი უკმარისობა. კოლაფსი. რიცინის მცირე რაოდენობაც კი დაახლოებით 1 მიკროგრამი იწვევს ლეტალურ შედეგს. ბიოლოგიური დაავადებები. მერვე ადგილი. აქ მოიაზრება ბიოლოგიური დაავადებების ხელოვნური გამოწვევა. მაგალითად, უძველესი დროიდან ადამიანები ომის დროს მოწინააღმდეგეთა ბანაკში ისროდნენ მკვდარ დაავადებულ ადამიანთა სხეულებს. შეიძლება გითამაშიათ სტრატეგიული თამაში Stronghold-ი. იქაც კი ალყაში მოქცეული ქალაქის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური შეტევის საშუალება არის მკვდარი ძროხის კატაპულტირება ქალაქის მიმართულებით. ასევე თუ გავიხსენებთ, ამერიკელი ინდიელების დამარცხებაში ამ მეთოდმა ძალიან დიდი როლი ითამაშა. ჩასული ევროპელები ხელოვნურად ავრცელებდნენ ინდიელებში ყვავილს, ჩუტყვავილას, რის შედეგადაც უამრავი ადგილობრივი გარდაიცვალა. ეს მეთოდი ევროპელებისთვის ბრძოლაზე გაცილებით პროდუქტიული იყო. ამიტომ ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მერვე ადგილი ამ მეთოდმა დაიკავა.
შხამი და შხამიანი იარაღები. ბრძოლაში შხამის გამოყენება ადამიანებმა უძველესი დროიდან დაიწყეს. ბუნებრივია, აქ არ მოიაზრება სასმელ ჭიქაში შხამის ჩასხმა და ამით ადამიანის მოკლა. არამედ შხამი უფრო ფართო გაგებით. მაგალითად, ბევრი მებრძოლი თუ მთლიანი ბატალიონები იყენებდნენ ისრებს მოშხამული თავით, რითიც ზიანი გაცილებით დიდი იყო ვიდრე ჩვეულებრივი ისრით. ასევე შუბის ბასრი პირი შეიძლებოდა მოშხამული ყოფილიყო. ფართოდ გამოიყენებოდა შხამიანი მახეებიც. მოწინააღმდეგეთა ბანაკში შეპარვა და სასმელი წყლის მოწამვლა ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ საშუალებად მოიაზრებოდა ყოველთვის. მაგალითად, შხამიანი მახეები ჩვენს დროშიც ეფექტურად გამოიყენებოდა. ვიეტნამის ომის დროს არაერთი ამერიკელი ჯარისკაცი შეეწირა ასეთ მახეებს. ბირთვული წესები კოსმოსში. არსებობს ხელშეკრულება, რომელსაც ჰქვია დაახლოებით ასეთი რამ. ბირთვული წესები კოსმოსში. ზუსტი დეფინიცია შეიძლება ვერ გითხრათ, მაგრამ აზრი დაახლოებით ასეთი აქვს. ის კრძალავს მასიური განადგურების იარაღების კოსმოსში გატანას და განთავსებას, ასევე მთვარეზე სამხედრო ბაზების გაკეთებას. ანუ იკრძალება მასიური განადგურების იარაღების კოსმოსში გატანა დედამიწის გარშემო, ასევე ბიოლოგიური და ქიმიური იარაღების. ეს ხელშეკრულება შეიქმნა 1967 წელს. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჩემი სიტყვებით რომ თქვა, დაახლოებით ასე ჟღერს. თუ რამე საშინელი და მომაკვდინებელი იარაღი გააკეთე, რომელიც არ უნდა გაგეკეთებინა და მაინც გააკეთე. ჯობია შენ ქვეყანაში მაინც შეინახო და კოსმოსში და მთვარეზე გატანა არ მოინდომო, თორემ მანდ უკვე აღარ შეიძლება. ცეცხლის მრქვეველი იარაღის გამოყენება მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ. უკვე მეხუთეზე ვართ და აქ უკვე უცნაურობა მიმატა. ალბათ მიხვდით, რასთან გვაქვს საქმე. ცეცხლს აფრქვევენ ყველაფრიდან. არსებობს სპეციალური ცეცხლის მრქვეველი იარაღი. იაპონელებს ჰყავდათ ტანკები, რომლებიც აფრქვევდნენ ცეცხლს. აფრქვევენ ასევე თვითმფრინავიდან და ყველაფრიდან სადამდეც ადამიანის გონება გაგვიშვებს. მეორე მსოფლიო ომში ამერიკელებმა და ბრიტანელებმა გადაწვეს, გადაადუღეს გერმანული და იაპონური ქალაქები თავისი პოპულაციით. შედეგი რა თქმა უნდა საშინელი იყო, თუმცა ცეცხლის მრქვევა კანონის დონეზე რომ აეკრძალათ, ამას ძალიან დიდი დრო დაჭირდა. 1980 წლამდე თავად ამერიკა აცხადებდა ამ კანონის ხელის მოწერაზე ვარს. საბოლოოდ კიდევ ბევრი დისკუსიის შემდეგ 2009 წელს მოაწერეს ხელი. ხელი კი მოაწერეს, მაგრამ ერთი ქვეტექსტი გაუკეთეს მაინც. ქვეტექსტი: ისინი გამოიყენებენ ცეცხლის მრქვეველ იარაღებს მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ მაშინ, თუ ეს ქმედება გადაარჩენს უფრო მეტ მშვიდობიან მოქალაქეს, ვიდრე შეიწირავს. ნეუტრონ ბომბი. შეიძლება ითქვას, ეს არის პატარა რადიუსის ატომური ბომბი, მაგრამ ძალიან დიდი რადიაციული გამოსხივებით და მისი გამოყენება აკრძალულია. იდეა ამ ბომბის შექმნის იყო ცოტათი უცნაური მიწის სახელი დავარქვა. ძალიან რაღაცნაირი. ბომბი შექმნეს იმისთვის, რომ გათვლილი ყოფილიყო ძალიან პატარა რადიუსზე. თითქმის არ დაეზიანებინა ინფრასტრუქტურა, შენობები, თუმცა რადიაციით ამოეწყვიტა ჯარისკაცები. ეს რაღაცნაირი იდეის მქონე ბომბი მეოთხე ადგილზე გავიდა ჩვენს ვიდეოში. დამდამ ტყვიები. აღნიშნული ტყვიების კონსტრუქციის ავტორი იყო ინგლისელი კაპიტანი ნევილ ბერტიე კლეი. ასეთი კონსტრუქციის ტყვიებს უშვებდა ინდუეთში კულკუტას მახლობლად განლაგებული დუმდუმის არსენალი. აქედან შემორჩა ეს სახელი დუმდუმ, ან ინგლისურად დამდამ ტყვიები. დამდამ ან დუმდუმ. ინდურად არ ვიცი როგორ იქნება, თუმცა ეს ტყვიები შედის ექსპანსიური ტყვიების ერთ-ერთ კატეგორიაში და აკრძალეს ჰააგის კონფერენციაზე ჯერ კიდევ 1899 წელს. დღეისათვის ექსპანსიური ტყვიები ბევრნაირად დაიხვეწა ტექნოლოგიებთან ერთად. კარგად რომ მიგახვედროთ თუ რატომ აკრძალეს ეს ტყვიები, რამდენიმე წინადადებით მისი მუშაობის პრინციპზე გეტყვით. ასეთი ტყვიები არსებობს ბევრი დიზაინის. თუმცა ყველაზე გავრცელებულია ჩახრეტილ-თავიანი ტყვია და ამ პრინციპს როგორც ეს ტყვიები მუშაობს, ჰქვია დაახლოებით კონტროლირებადი დეფორმაცია. ტყვიას ჩახრეტილი თავი რომ აქვს, ჰაერში ყოფნის დროს დეფორმირდება და იღებს დაახლოებით ასეთ ფორმას. არ ამგონია გაგიჭირდეთ იმის წარმოდგენა, თუ რამდენჯერ იზრდება ზიანი ასეთი ტყვის მოხვედრის დროს და თუ მაინც გაგიჭირდებათ, გაჩვენებთ. ასეთი ტყვია, როდესაც სხეულს ხვდება და გამოდის მეორე მხარეს, გამოსვლის ადგილი დაახლოებით 10 სანტიმეტრის დიამეტრის არის ხოლმე. დამაბრმავებელი იარაღი. არ ვიცი იცით თუ არა, მაგრამ არსებობს ისეთი იარაღი, რომელიც მოწინააღმდეგე ჯარისკაცს სამუდამოდ აბრმავებს და ის გამოიყენებოდა. ვერ ვიტყვი რომ ძალიან იშვიათად. მაგრამ ადამიანები იმდენად კეთილები, ჰუმანურები და კაცთმოყვარენი ვართ, რომ 1980 წელს აიკრძალა დამაბრმავებელი ლაზერული იარაღის თუ სხვა ტიპის იარაღის გამოყენება, რომელიც ჯარისკაცს აბრმავებს. რა გამოდის? მტერს შეგიძლია შეურაცხყოფა მიაყენო. ბომბი ესროლო, რადიაცია მიუშვა მისი მიმართულებით, ამოხოცო, მოკლა, მაგრამ არ უნდა დააბრმავო, თორე დაიშჩები საერთაშორისო ძალების მიერ.
უჩინარი ფრაგმენტები. დღევანდელ ვიდეოში პირველ ადგილზე გავიდა უჩინარი ფრაგმენტები. აქ იგულისხმება ნაღმები, ტყვიები, ბომბები, რომლებიც არ არის დამზადებული მეტალისგან. ასეთი ტიპის საბრძოლო საშუალებები თავდაპირველად იმიტომ გამოიგონეს, რომ მეტალურ დეტექტორს ან გამნაღმელო სხვა საშუალებას ვერ აღმოეჩინა ისინი და ეფექტურიც იყო. მაგრამ რატომ აკრძალეს თუ ასეთი კარგი იყო? აქ არის ასეთი ნიუანსი. ბრძოლის ან ომის შემდეგ დედამიწიდან არავინ მირბის, ხო? ნაღმები, რომლებიც არ იყო მეტალისგან დამზადებული, რჩებოდა სამუდამოდ დამალული. ვერც ერთი გამნაღმელი მას ვერ პოულობდა. უშუალოდ ვინც ჩაამონტაჟა ნაღმი, ის თუ დაიმახსოვრებდა სად დამარხა, რაც ძალიან უკომფორტოა. და ეს ლოკაცია სამუდამოდ დანაღმული რჩებოდა, ვისაც არ უნდა გაემარჯვებინა ბრძოლაში თუ ომში. ამიტომ ყველა ერთად შეიკრიბა და აკრძალეს. მოდი არ გვინდა ასეთი ნაღმები, ბომბები და ტყვიები. ყველასთვის ცუდიაო. და დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. შეგიძლიათ გამოიწეროთ კიდევაც და ამ ფორმატის შესახებ აუცილებლად დააკომენტარეთ. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ან ასე, ან ისე. ნახვამდის.